ეს ბაღი 4 წლის უკან დაიწყო მშენებლობა და აქამდე კიდე ჯერ არ დამთავრებული. იმედია დავამთავრო. ეს ინიციალები ჩემი მეგობრების, გარდაცვლილი მეგობრების სახელების წინაასოებია. ყვავილები ძირითადად ბოტანიკურმა დამასაჩუქრა. აი ეს მასალა კიდე მშენებლობის ანარჩენებია, სულ ყველა. ქუჩიდან მოგრო ძირითადად გადაყრილი. გამოცვლილი ბარდიურები. ანარჩენები, დანარჩენი რაც არის ახლა, ძირითადად ისეთი მასალა, რომელიც სხვაგან არ გამოიყენება, მარტოა. შეიძლება ის გამოდი. ეს კამები კი ძველი ბაღიდან არის, რამპიონების ძველი ბაღიდან არის. ეს კამი ჩვენი ხელოვნების ნიმუშია. აქ დიდი ვაზი ჯვარი ქონდა და მოტეხეს. ეს ქანდაკება აკადემიამ გვაჩუქა. დანარჩენი ეს ნახატები ჩემი გაკეთებულია, უბრალოდ ჩასმულია. აი ამ გალიაში კი არწივი იჯდა. არწივი, არწივი, რომელიც ბავშვებმა მოგვიყვანეს, მოვარჩინეთ და მერე მოგვყვანეს. ისე კაიგი იქნებოდა იმის გაშვება ამ თიდან და კაი სანახავი იქნებოდა. 13 წელი არ მიმუშავე. წარმოიდგინე ადამიანი, კაცი, мама, ოჯახის პატრონი, რომელიც არ მუშაობს, რატრეში იქნება, თუმცა არანაირი შემოსავალი არ აქვს. მაუნა ნერვული, სტრესი, ყველაფერი ეს მოქმედებს. მე мама გიორგის როცა კურთხევით ეს ბაღის მშენებლობაც დავიწყეთ. დავიწყეთ, მარტო ბაღი არა. იქ ხატვაც დავიწყეთ, იქ ჯვრების კეთება, ვაზის ჯვრები, ჩემ უბანში თითქმის უყოლასა არის. ეს დაახლოებით 5-6000-ამდე მაქვს გაკეთებული ეს ვაზის ჯვრები. ეს ბაღი ალბათ პირველი შვება იყო უფლისგან აბოძები, რომ აქ არ შემოისვლებოდა, აქ სანაგვე იყო. მაგრამ მე აგავიზარდე და მეცოდებოდა ეს ადგილი. ყველაზე მნიშვნელოვანი რაც ამ ბაღში გაკეთდა ეს ნიშია. ეს არის წმინდა გიორგის ნიში, ილორის წმინდა გიორგის წმინდა ქვებია ჩატანებული საძირკველში. ხატი გათლილია ერიკო ჩინჩალაძის ნაჩუქარია. ქვაში და ზედ დასვენებულია კარის თავზე უკვე მეორე წელია. წმინდა ილორის ქვები ჩამოგვიტანა გადვა კაკაბაძემ, რომელიც ეხლაც იქ ცხოვრობს ილორში. ეს გარემონტა შიგნიდან გავამაზდა, გაილესა და მოხატვა გვინდა. ამის ხატვარიც ყავს, მაგრამ ცოტა უნდა გამოთქვის, მოგვეხახოს. ვაჩუქა კიდე მაშაბლის ქალმა ივერიის ღვთისმშობლის ხატის პერანგი, რომელიც აღვადგინეთ და როგორც კი დავამთავრებთ ამის მოხატვას, აქვე დავასვენებთ ხატს. ეს არის ამ ნიშის ისტორია. ეს ბაღი არის ძალიან ლამაზად გაკეთებული, დიდი შრომა უდევს სამკაც. ხო და ძალიან ბევრი ხალხი მოდის, ძალიან კმაყოფილები არიან. ხშირად მეც ხშირად მივდივა, რა ვიცი, დროის მიხედვით. ძალიან კარგი იდეა არის, რომ შეიქმნას უფრო მეტი ესეთი რაღაცა. იმიტომ რომ თვალსუხარია პირველ რიგში, ადამიანის სულიერად წყნარდება, როცა აი როცა ღებულობს ესეთ სიამოვნებას, რომ რაღაცა ადამიანმა შექმნა თავის აი კომპოზიცია ეს და რაღაც ძალიან სასიამოვნოა. აი ზარი